ეს შუშა ქალაქი, რომელიც მთიანი ყარაბაღის ომის ტრაგიკულ ისტორიას ინახავს. 1992 წელს აზერბაიჯანის მიერ შუშას დაკარგვა მისთვის ომის წაგების წინაპირობა გახდა. ქალაქი ყარაბაღის პირველი ომის შემდეგ მიწასთან გაასწორეს. აზერბაიჯანელი მოსახლეობა კი იქიდან გაიქცა. ახლა ქალაქს სომხები ტოვებენ. ქალაქის დატოვებამდე მოსახლეობის ნაწილმა საკუთარი სახლები დაწვა, რათა ისინი აზერბაიჯანელების ხელში არ ჩავარდეს. 10 ნოემბერს ყარაბაღის მეორე ომი დასრულდა, ამჯერად ბაქოს გამარჯვებით. ადგილზე კი რუსეთის შუამდგომლობით მოლაპარაკებული შეთანხმების თანახმად რუსი მშვიდობის მყოფელები განთავსდნენ. ეს კიდევ უფრო განამტკიცებს მოსკოვის პოზიციებს კავკასიაში. რუსეთის ჯარი ახლა კავკასიის ყველა ქვეყანაში დგას. სომხეთში მოწვევით, აზერბაიჯანში როგორც მშვიდობის მყოფელები და საქართველოში როგორც ოკუპანტი. ეს არის რუსეთის მცდელობის ნაწილი განაახლოს წარმოდგენები, რომის იმპერიაა და სამხრეთ კავკასიაში გავლენა აქვს. ერევანმა მტკივნეული, მაგრამ პრემიერ-მინისტრ ფაშინიანის განცხადებით აუცილებელი გადაწყვეტილება მიიღო და იარაღი დაყარა. რუსეთის ჩარევამ და მიღწეულმა შეთანხმებამ დასავლეთის ქვეყნები თამაშგარე სიტუაციაში ჩააგდო, ხოლო რუსეთს ასპარეზი გაუხსნა. რუსეთს დიდი ხანია სურს ადგილზე საკუთარი მშვიდობის მყოფელების განთავსება. ეს არ უნდა ყოფილიყო დიდი სიურპრიზი, რადგან შეერთებული შტატები რეგიონში ეტაპობრივად ამცირებდა ჩართულობას და ამ კონფლიქტისადმი შეერთებული შტატების ძალზედ დაბალი ინტერესი ვიხილეთ. ერევანში მოსკოვის პასუხმა და კონფლიქტის განახლებასთან ერთად მისმა პასიურობამ ბევრი უკმაყოფილო დატოვა. ამ ფონზე რუსული მედია ცდილობს მოსკოვი როგორც გადამრჩენი ისე წარმოაჩინოს. სომხები ფიქრობენ, რომ რუსეთმა მათ მხარი არ დაუჭირა, ისე როგორც მოელოდნენ. ეს რუსეთის მიმზიდველობას ამცირებს და შეიძლება ზრდიდეს დასავლეთთან უფრო აქტიური ჩართულობის სურვილს. თუმცა ეს უფრო გრძელვადიანი პერსპექტივაა. მოკლევადიან პერიოდში კი მომხდარმა სომხეთის რუსეთზე დამოკიდებულება გაზარდა. ყარაბაღი, რომელიც უკვე 30 წელია ეთნიკურად სომეხი მოსახლეობის მიერ კონტროლირდება, ერევნისთვის მთავარი პოლიტიკური საკითხი იყო. მის გარშემო კომპრომისის შესაძლებლობას ბევრი პოლიტიკოსი შეეწირა. ახლა ამ საფრთხის წინაშე პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანია. ერევნის ქუჩებში მის გადადგომას ითხოვენ. ერთი ვერსიით, მოსკოვის პასიურობა დახმარებოდა სომხეთს სწორედ ფაშინიანის ფიგურას და დემოკრატიულ რევოლუციას უკავშირდება, რომლითაც ის ხელისუფლებაში მოვიდა. ეს იყო რუსეთის გზავნილი ფაშინიანის მიმართ, რომ ის ვერ იქნება ზედმეტად დამოუკიდებელი, ვერ იქნება ზედმეტად პროდასავლური, რადგან საბოლოოდ მისი ქვეყანა რუსეთის მხარდაჭერას ეყნობა და ის პირადად, მისი პოლიტიკური პოზიციაც რუსეთის მხარდაჭერაზეა დამყარებული. ამიტომ ეს იყო რუსეთის მიერ სომხეთისადმი გამართლებელი გზავნილი. ომის შემდგომი სურათი დამრთგუნველია. ჯარისკაცთა გვამები გზებზე, მოსახლეობა, რომელიც საკუთარ სახლებს ტოვებს და ასობით დაღუპული სამოქალაქო პირი. ბაქოში კი გამარჯვებას და ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიის დაბრუნებას ზეიმობენ. აზერბაიჯანმა უკვე დაიწყო ადგილზე დევნილების დაბრუნება. ომი დასრულდა, თუმცა მომავალი ბუნდოვანია. რთულია იმის თქმა, არის თუ არა ეს ბოლო ბრძოლა შავი ბაღისთვის. ანიჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.